Ruina, სტატის მიგადაურებული და რობლოქსზე. ხო, ასე გადავიღეთ ეს თუ არის რა თამაშია, ეს არის სტანდარტული ასასინი, უცოტა სხვანაირი ცა სტანდარტული სულარ გავს და ეხლა უნდა გაიწყება თამაში. მე დღეს ვითამაშებ კლასიკ მოდზე, თუ არის რა კლასიკ მოდი. ნახოთ Roblox-ში Assassin's Creed-ს ითამაშებთ. გამოგიდეთ, რომელი მოდი სარჩევა გინდათ. Special მოდები მომწონს, მაგრამ დღეს მე მინდა გადავიღო Classic Mode-ში. აი, გვიწევს ვინარის ჩვენი target-ი, ვინ უნდა მოუკლათ. ვიღაცის target-ი ვართ ჩვენ და არ ვიცი თუ ის გონია მისი. ხო, ამის ეს კარგად თამაშობს ძალიან. Bergman პირველ ადგილზეც არის. აი ჩემი ნიკნეიმი ტვენტერცეპტ და ბევრი YouTuber-ს კითხებიან კომენტარებში თუ რა საიტით იღებ ვიდეოებს. მე გეტყვით ვიდეოს ვიღებ Fastone, ძალიან კარგი საიტია, მაგრამ ყოველ 30 დღის მერე უნდა წახალულა გადმოიწერო არაფერ ვიდეოებს წავიშლით. უბრალოდ თუ სადმე გაჩნახული, მაშინ ჩაულებრივად დარჩება და თუ გინდათ ანუ წაშლის გარეშე ეს არ ხნა ანუ წაშლის გარეშე დაგრჩე ჩაულებრივად, მაშინ გონი რაღაცა უნდა გადაიხადო, ზუსტად არ ვიცი. შეიძლება იმ იდუ შემდეგაც. შემდეგაც მაინც მოგიწევ წაშლა. და გადმოწერა ჯო მე გირჩევთ რომ არ ეკიდოთ, სოგიყიდულობს და მაინც მასე უშვებათ. ან ვიდეოს $20 და არ მგონია ყოველად დახარჯოთ. გირჩევთ ანუ არ იყიდოთ ეს Fast Home-ი, უბრალოდ გადმოიწერეთ უფასოა, მაგრამ შემდეგ უნდა წაშალოთ, იმიტომ რომ ჰაკერები შეიჭრნენ ამ საიტში და იმას დაჰაკეს და ამიტომაც 29 დღის შემდეგ უნდა წაშალოთ და ისე თავიდან გადმოიწეროთ. ანუ ახლა მე ვიარ Roblox-ში ვთამაშობ. ყოველთვის ჯიგნალით მოკლავს. ახს ეს ისოთ მაგა არ მოყვა. ხო, მე გონი ერთხელ მოვარტყი. ხო, ამ ნუდიკმა 4 ჯერ. აუ, ძენი ლეველზე 1800. ოჰ, გონი ეს სწორი. სხვა რაღაცა. ხო, დროა 59 ლეველზეა. და ჩვენი ინვენტორის ISD ინვენტორი მოდება. ხო, ეს რაღაცები. მე კრაფტი უნდა გავაკეთო, ხო, ამ ვიდეოში ვერ გავაკეთებ. იმიტომ რომ ანუ ოფისის ეს რაღაცები 4 წელი მაქვს, ამას უნდა 6. ამიტომაც ისინი მყოფს წვანე, მაგრამ და დავკრავტო შემდეგ ვიდეოში აუცილებლად. ამ ვიდეოში შეიძლება გავხსნა პირველი кейსი და არ ვიცი რა მომივა. მიდი კარგი რაღაც. აი აქ ის გოგო და უნდა ჩემი ტარგეტი და მოკლე. ой მე აუ, ვიღაცა მოკლა. სვინაქს ეს ვიღაცა, ეს არ ბუროტინგონი. ხო, რაღაც მაშია მასოს ვისაც ვინც ის ამ გმირის ბუროტინგონის სახლი დაწერის კომენტარში. კიდევ Roblox-ში ვისაც უნდა ჩემ მეგობრებში დამატება,
დაწერეთ კომენტარებში თქვენ როლოქსის სახელის არავის არ ვამატებ, ვინ ჰაკერი არ იყოს და არ დამიბლოკოს როლოქსის აკაუნტი, ამიტომ დაწერეთ კომენტარებში და აუცილებლად დავიმატებთ კომენტარებს ყველას კითხულობ. და აი ახლა კიდე იწყება. იმედია გამოიწერთ შემოხ და დალაიკეთ ამ ვიდეოს. ხო, იმედია კლასიკ მოდი არ იქნება, თორე არ მეკურს კლასიკ მოდები. აი კიდე ეს არის ისევ ეს კარინა და მოყვა. ის ბიჭი ინარი ვერ გავიგებდი. ჩემოკრამდა თუ არა. გონიკი. გონიკი არაკი. აიკრი. აიკრი. ოდიო. ეს კორინას ვერ გავარწმუნებ. რისკი. დიდი რისკი. გამარჯობა. As always, you say always. It's pro. Ты это забыл момент. Ара. Так мне смолкали. Арк как это тамаше майнс. Так смотри, мне ара. Что? Сэм. Тут сам грота вантени. Да. შემდეგ ვიდეოს გადავიღებ დღეს ალბათ, ან ვალ დღეს ეს პარასკევი და 24-ია, მაგრამ ორშაბათ, სამშაბათ, ოთხშაბათ და ხუთშაბათ შეიძლება იშვიათად გადავიღო ვიდეოები, რადგან სკოლა და მაინც ეს არის დროთა და მოჩება გაკვეთილების სწავლის შემდეგ. Мне гадаю видеоებს და უთურჩავ YouTube-ზე. იმ დღეს უთურჩავ ეპიზოდებს. ახო. ა თუ გამოიწერთ ჩემ მარხს და დაზარსაც დააწყობით, მაშინ არც ჩემ ვიდეოს არ გამოტოვებთ. თუ subscribe-ს არ დააწყობით, ყველა ვიდეო ალბათ გამოჩება. ანუ там где арх он player над улыбаешься обмес займу данный раз занц куда ты ой сайдан ехали о молодец мой. Танусы, кем гони гамахсен, хо, Танус. Ай, ам пород на кот. О, комарты, yes. Даб. Ахо, мне тут мэте. Кайара, мэте. Толкени. Изорс. А, рубус, бьёр. Мэли. Bandicam-ը როდესაც გადმოვიწერე, Bandicam-ის შედეგად, ну, ისეთი რაღაც მივიღე, ანუ ყოველ წამს, როდესაც მთავრდებოდა ვიდეო, სულ
Immer froh, da auch cool, sonst ihr da die Lust auf alle Gürtchen, wenn die Kommentare gerade ein Rot wieder holen. Oder ich will tut von mir da in das Automat oder dann können da mit das Maris mit Bandi Kamschi. Da ist alles Bandi Kamschi zahlen die Minus. Ich gehe vor zu die da Tanat gibt's auch so das heißt Bandi Kamschi ihre Automat oder die Haus Video dann Asrachat das muss jetzt bewahrt will sich Power Search Video Asamuts dot megabytes. Upo fast tony montons me. Dres gaudi fast tony shesakheb da gan moizere. Na video aris nunu. Sudat gadaghebuli telefonit. Da Minecraft se. Tan shezoduli dro iqo ikdam. Upo ets avshales Minecraft imitoro zalyan debiloba iqo. ამ ვიდეოს ინგლისურ სახელს არ დავარქვი, მეორე თქმა უნდა, თორე ინგლისურად დავარქვი და თითქმის ვერ გაიგო ვიდეოს შესახებ ქართულმა. ხოი, ჩემს წინა ვიდეოს აქვს 12 ლაიკი და მიდია ეს რომელიც აგროვს. შემდეგ ვიდეოს გამოუშვებ დღეს, თუ ეს ვიდეო დღეს აგროვს at likes no ძალიან ბევრია დამწყები ვარ მაგრამ ასე არა თუ აგროვს აი ეგრევე აგროვს თუ არა გადავიღებ ახალ ვიდეოს ეგრევე ხაი მეც კიდე ასეს ინფორმაციამ და რაღაც რეკორდებზე ვლაპარაკობ მიდი ამ კაცს კიდევ კაი არ გამარტა ჩემი თავგეთი ხო მოკლეს ის კაცი მაგრამ ის არის ჩემი თავგეთი მოდი აქ ე მოდი ამას ვერც მე ვარ და უესი ვერც ხო არო გამარტა კარგი მეგობრებო ამის გარდა კიდევ ერთ მე როხმა ყოველმის გარდა კიდევ ერთ ხელს ვითამაშე და მორჩები ხო აი თამორჩან იმედია ბევრი მაგ არ შემდეგ ვიდეოში გავს უცილებლად მაგთან აი რამდენი მაგ იმედია აქაც ძალიან მალე აპროვებს ეს ვიდეო და მაგარი იქნება ხო რომელი აი ეს იყოს დევ გეტყვით ჩემ მეგობარს არს გეონიკ კი გეონიკ პრო და მისი არხით გამოიწერთ მაგრამ ის ნუ ის ინგლისურად იღებს ეხლაც რა ხმა იყო კომპიუტერში ვეღაცას აქვს დინამიტი უი ის ვინარ აკი აშ კარგი გქონდა მაშინ ამაზე უკვე ალბათ მოვრჩები და შემდეგ შეხვედრამდე გამოიწერეთ ჩემი არხი და ლაიკეთ ვიდეო და კარკა ბაი